საქველმოქმედო აქცია თბილისში 23 წლის თეიმურაზ ნადირაშვილს სიცოცხლის გადასარჩენად დახმარება სჭირდება. მას ჰოჯკინის ლიმფომა დაუდგინეს და ისრაელში ძვლის ტვინის გადანერგვის სასწრაფო ოპერაცია უნდა ჩაუტარდეს, რისთვისაც 320 000 დოლარია საჭირო. საქართველოს ბანკში სპეციალური ანგარიში უკვე გახსნილია. თანხის გადარიცხვა ასევე შესაძლებელია მობილური ოპერატორების აბონენტების მიერ ნომერზე 0901 700 320. დღევანდელი აქცია ეძღვნება დაავადებულ თემურ ნადირაშვილს. მას ურთულესი დიაგნოზი დაუდგინდა და ჭირდება ძვლის ტვინის გადანერგვა. ამისათვის საზოგადოებას ვთხოვთ დახმარებას. გვინდა საზოგადოებამ გაიცნოს თემური და დაგვეხმაროს, რათა შეუგროვდეს მას 320 000 დოლარი. გთხოვთ, რომ დაგვეხმაროთ. ჩემ შვილს ესაჭიროება დახმარება, საზღვარგარეთ მკურნალობა. 8 წელიწადია, 7 წელიწადი ამ დაავადებას ვებრძვით, მაგრამ უშედეგო აღმოჩნდა აქ მკურნალობა. გვითხრეს ისრაელში. ისრაელში თანხა ჯდება ძალიან დიდი, 320 000 დოლარი. ჩვენ არა გვაქვს ამის თანხა, რომ ჩვენ ეს ბავში გავაგზავნოთ ჩვენი სახსრებით. ვითხოვთ დახმარებას ხალხისგან. თუ რამე საშუალება გექნებათ და თუ ერთ ლარიც რო გაიღოს თითო ადამიანმა, ჩემთვის ესეც დიდი საქმე არის. ხაშურის მოსახლეობამ ძალიან დაგვეხმარა, ძალიან დიდძალი თანხა გაიღეს, რომ ეს ბავშვი წასულიყო და ემკურნალა, მაგრამ ეს ზღვაში წვეთია რაც ჩვენ გვჭირდება. დღეს ესე იგი ჩვენ თბილისის მოლში შევიკრიბეთ თემურ ნადირაშვილის მეგობრები და ახლობლები იმისათვის, რომ დავეხმაროთ თემურს, რომელსაც ჭირდება ძვლის ტვინის გადანერგვა ძალიან რთული ოპერაცია ისრაელში. ძალიან დიდი სურვილით და მოთმინებითაც ველოდებით იმას, რომ უკეთესობისკენ წავიდეს ჩვენი მეგობრის თემურის საქმე და ვისაც სურვილი აქვს შემოუერთდეს ამ აქციას, ასე ვთქვათ, თავის კეთილი ნებით დაეხმარო. და ძალიან დიდი მადლობა ყველას ყურადღებისათვის, ვინც გულად იღებს ჩვენს ტკივილს და დაეხმარება თემურ ნადირაშვილს სიცოცხლის შენარჩუნებაში. თეიმურაზ ნადირაშვილი 7 წელია ურთულეს მკურნალობის კურსს გადის საქართველოში. თუმცა ქვეყანაში შესაბამისი სამედიცინო ტექნიკის არ ქონის გამო აუცილებელია მისი საზღვარგარეთ მკურნალობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საქართველოს ბანკში ანგარიშია გახსნილი. თქვენ ასევე შეგეძლიათ დარეკოთ ტელეფონზე 0901 700 320 და დაეხმაროთ თემოს ზარის ღირებულება 1 ლარია.